მე მგონი არა, იმიტომ რომ აკრძალვას ზოგადად უკვე ეფექტი აქვს ხოლმე ყოველთვის და პირიქით გაიზრდება მგონია და უფრო საშიში გახდება, იმიტომ რომ მიწის ქვეშეთში გადაინაცვლებს ეგ და ბევრი ცუდი რამ შეიძლება მოხდეს მაგასთან დაკავშირებით, ამიტომ აკრძალვა არ იმუშავებს დარწმუნებული ვარ. კი, უნდა იკრძალოს აბორტი აუცილებლად, იმიტომ რომ ქართველი ერი უნდა გამრავლდეს ის უპირველეს ყოვლისა და რა თქმა უნდა ეს ძალიან დიდი ცოდვა არის. აბორტი რა თქმა უნდა, ჩემი აზრით მიუღებელი არის ზოგადად აკრძალოთ ისევ არავის ვერ აუკრძალავ, იმიტომ რომ ყველას ეს თავისუფალი ნება არის და ამიტომაც ჩემთვის არ არის მისაღები ზოგადად აბორტი. არა. მე მგონი უნდა იკრძალოს. აუცილებლად. და რატომ ფიქრობთ ასე? იმიტომ რომ მართლმადიდებლები ვარ და უნდა გამრავლდეს ერი და არ უნდა მოაკვდინო უსუსური მომავალი ადამიანი. იცით, ეს მე მგონი გადასაწყვეტია ინდივიდუალურად ყველასთვის ახლა აბორტი ცუდია, მაგრამ თუ არა გაქვს ფინანსური საშუალება. და როგორ ფიქრობთ, აკრძალვა გააუქმებს სრულიად აბორტს თუ ეს გადაინაცვლებს არალეგალურ? იცით რა, აქ ორმაგი ის არის, ანუ შეიძლება არალეგალურში გადაიზარდ, მაგრამ როცა აი ესე ერთიანად შეიძლება გაკეთება, ეს უკვე მეტ უფლებებს აძლევს ადამიანს. ნუ ალბათ მაგით პრობლემა დადგება, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც ცოდვაა, ის აკრძალული უნდა იყოს გემიცველი. მადლობა. გაუქმებით არ მგონია რომ გაუქმდეს ალბათ არალეგალურ სივრცეში გადაინაცვლებს ალბათ ჩემი აზრით. და როგორ აისახება ეს ჯანმრთელობის ქვეყნების ჯანმრთელობის? ჯანმრთელობის მხრივ, რა თქმა უნდა, ყოველ შემთხვევაში დადებითად არ აისახება.